პირველ რიგში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ სპექტაკლში მონაწილეობა, იმიტომ რომ ზოგადად ქართულ ოპერაში პირველად მივიღე მონაწილეობა და რაღაცნაირად განსხვავებული და განსაკუთრებული სისხლის ყვირილია ჩემში და ესეთ საოცარი მუსიკა, ესეთი კარგი კოლეგები, დარბაზი, რომელსაც ყველას ესე ძალიან უყვარს, ეს დაისი, ყველა ადამიანმა იცის ყველა მელოდია და ყველა ფრაზა ამ ოპერიდან და ეს სპექტაკლში მონაწილეობა ჩემთვის რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია და სასიყვარულო და ყოველთვის რომ დამამახსოვრდება ეს დღე, ისეთი დღეა ჩემთვის.